პროდუქციის შედეგები ჩემი დღევანდელი პირდაპირ ეთერის თემა იყო. ჩემ პირად Facebook გვერდზე შორენ ედიშერაშვილი შეგიძლიათ მოიძიოთ, მართლა ძალიან საინტერესო ინფორმაციები გელით. მე როგორც ყოველთვის გაზაფხული დღე გება თუ არა, ვიწყებ აი ამ ფრაზას, მოდით დავიწყოთ წმენდა, იმიტომ რომ აი უამრავ ადამიანთან, უბრალოდ წმენდითაც კი, ახლა აი ჩემი მეგობრის ბავშვია, ხო, საშინელი ალერგია ქონდა და დავიწყეთ ანტიპარაზიტული წმენდა. ალერგიამ გაიარა და ნუ რასაც დავაკვირდი ხა დღესაც ვნახე, აშკარად სიმაღლეში მომატებულია. ანტიპარაზიტული წმენდის შემდეგ რამდენ ბავშვთან თუნდაც ხასიათის ცვლილებები წავიდა, აი ძალიან აგზნებული ბავშვები რო არიან ხოლმე და ხავერდოვანი ხასიათი უხდებათ. უკეთეს იწყებენ სწავლას, როგორც ასეთი. ამის გარდა მოდით ახლა შევთანხმდეთ, რომ თუნდაც გამონაყარები როცა არის და საოცარი შედეგი გქონდა ხო ფსორიაზზე. უბრალოდ ორგანიზმის წმენდებით. ასე რომ ჩემი ფრაზა, მოდით დავიწყოთ.